ყველაზე გაწუხა სხვადასხვა. ყველაზე გაწუხა მთელ კავკასიაზე მოიწოდა და არამხოლოდ მოიწოდა, რომ ეს გავიდა ამავე საბჭოთა კავშირის სიკუთეებიდან და მე რატო დაანგრიეს და ვისთვის დაანგრიეს, ეს დასაშვებლო ხრბად სახეთული აქტივდებოდა ახლა ესე იგი ახლა კარგად ვიცოდი. ასე შეიქმნა პავლიშევაკი და ფრანც მაფეოსიანი. ქეს არ მოიწინეთ, რომ ესე იგი არის მეზობლები ხალხო, არის მეზობლები, აი აი პირდაპირ ჩემი გეი, ამას მოკრია. სოფურად გახლავთ გაი. ახლა სწორა. ხრანც მაფეოსიანს აქვს გენიალური, გენიალური ერთი მოთხრობა, რომელსაც ჰქვია გომეში. გომეში და კამეჩი ერთმანეთთან როგორ გონიათ, ხუში როგორ ჯეს. ერთი და იგივე სიტყვა. აი ასეთი რაღაცები შენ რომ არ გიქმნის, შენ გიორგი რომ ესე იგი აი იმდენად მშობლიური იყო, ხრანც მაფეოსიანის აი სივრცე, რომელსაც კითხულობდი, რომელსაც აგვირდებოდი არა, ეს არის ჩვენი სამეზობლო. აი ახლა ლიტერატურულ გაზეთს, ჩვენ ლიტერატურულ გაზეთს, ჩემი ახლობლები არის ყველგან, ესე იგი ერთი მადლობა ღმერთს, რომ ესე იგი მე სიყვარული ჩემი და პატივისცემა ვიბრუნდება ყოველთვის უკან. ხო, მაგრამ ბიჭო, შედარებული შვილო, კარგი ადამიანი ხარ, კარგი რედაქტორი ხარ, კარგი არაჩვეულებრივი მშობლების შვილი ხარ და განსაკუთრებით იმისთვის, რომ ხარ ენათმეცნიერი შვილი, უპატიოსნესი კაცის. და გულწრფელია ესე იგი თარგმანის სიმაზე და რაღაცას რომ აზრი ინტერვიუში რომ ლაპარაკო და მოგაქვს ესე იგი ნაცხოვრ მიღარის ხშირ შემთხვევაში თარგმანები სხვადასხვა ევროპული, რა ევროპაკა ტურისტიკში ნახოთ რა წიგნები არსებობს. ერთმანეთ გაუზიაროთ რაღაცა ჩვენი საერთოდ გასაჭირო, რომ ესე იგი ამ უზარმაზარ სამუმმა არ დაგლეკოს საერთოდ და არ დაგულოს. ყველაფერს რომ თავიდან ნებოთ, აი ესა, ეს მესამე მსოფლიო ომის დამწყები იქნება, მიუხედავად იმისა, რომ დიდი პროგრესული რაღაცები ახასიათებს, არა? გვიაზრინდება, ინახავს რაღაც შემოქმედებით რაღაცას, ბევრი ჩატვალებელი გააფილებული მოვა, არა? ამის მიხედვით, მაგრამ ამას აქვს მეორე მხარე, რომელიც ესე იგი, რომელიც ხუყავს ქვეყანას. აი, კონფლიქტებს. შენი სიტყვი, შენი სიტყვის მიხედვით, არა? ვარჯიშაულაზეც რომ გაიხსენეთ, დაუშვოთ, არა? ან გოგებაშვილის სიტყვები, არა? ასევე აგაიანი ყავდა გოგებაშვილის ტოლ პარტი ადამიანი ჩვენ. და ისი საქართველოში და დაბადებული სხვადასხვა. ხო და ესე იგი ის რომ ბავშვებს თუ არ ასწავლე სიყვარული ხალხის და არავითარ შემთხვევაში ერთის სიძულვილი. არ იქ რომ ოჯახში რომ გაიზრდება ერის სახელით ვინმე სიძულვილი და არა ერთსომის, რომელიც შეიძლება მართლა საძულველი იყოს. რა აი ეს მარტივი რაღაცა როცა არ არის, როცა არ ხდება ხალხო იღუპება ქვეყანა. იღუპება ამ ჩათვალეს, რომ ესე იგი შენ თვითონ არდებ შვილს, თოდვილს უკვე ესე იგი როცა მოიზრდება და მერე ცხოვრებაში შევა. აუცილებლად დიდი ნაკლი ექნება. ზეზო მეტულაშვილი რომ მიყვარს მე, რისთვის მიყვარს, აი იმ დიდი ფაებრივი უბრალოებისთვის, რომელსაც ჰქვია მაღალი რანგი ჰქვია. იმას არ ჭირდება ის რაღაცა შტამპები, რაღაც საშინელებები არ ჭირდება. აი ესია ჩვენი ცხოვრება. რა თქმა უნდა, მან აი ამ შემოქმედებით ურთიერთობით, არა, რაღაცა ისეთი კარგი რამ მომამზადა, რომ მართლა უშვილდა ცი, მართლა მეუბნებოდნენ, აი თურმე ესე იგი ხელათვის და ხრანძეც ასე მეუბნებოდნენ, აი ყურის ძირში ხალხი ვართ და არც კი მეგონა, რომ ასეთი მწერლობა არსებობდა. კარგია მე ეს დაკაცო, კარგია ან ისინი მსგავსად ხდოდა, არ გოგიათ რომ ეს ორ მხრივი იყო? რაღაცა ორ მხრივი. არა, ეს სიახლოვე. არა, როდესაც ის არის, ის ხარ. სხვანაირად, სხვანაირად მუშაობდა ის
é, capital fixo, de máquina de lidar e salário, está a ser muito produzido, conta, está a estourar, e mas todo o resto é igual, isso é caro, mas é, trânsito, mas é que trânsito é também um, um intelectual, mas isso era a certeza, a certeza, dito, tinha um dos meus melhores, era dito chamou-me de dito, Магазин არის ლაპარაკი მაგრამ დღეს რა გამემართეთ რა ვქნათ როგორ ვქნათ ჩვენ აი რანაირად რომ მომავალს როგორ უნდა შევხედოთ რანაირად უნდა შევხედოთ ინფორმაციის ნაკლებობა გუშაძეა და სწორი პოლიტიკა იმიტომ რომ ყველაზე ერთ